კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დილამ მშვიდობისა. კარგია რომ დღეს ერთად ავარ და უთხშაბათია და მისაშუალება ჩვენ გვაქვს. მცენარეებზე ვლაპარაკობთ და ოთახის მცენარეების იმ პრობლემებზე, რომლებიც ზამთრის დადგობასთან ერთად შეექმნება ხოლმე მცენარეებს. ეს არც თუ ისე იოლი პრობლემაა, ხშირად ხდება ისე რომ იმ მარტი მცენარეებს, ბეგონიებს, გვიმრებს, დრაცენებს, იუკებს, პილიას, ასპარაგუს და ძალიან ბევრ მცენარეს გაუჭირდება ხოლმე ზამთარი. აი აქაც ახლა ნახავთ რომ ფოთლები უკვე და თუ შუქზე გავხედავთ, მთლად კარგად ჩანს რომ ფოთლები და სეტყვილივით პატარ-პატარა წინწკლებს გაიჩენს. მარტივი მცენარეებიც კი ის უბრალო მცენარეები, რომლებიც ზაფხულში და წელიწადის სხვა დროს უპრობლემოდ იზრდებიან და კარგად ხარობენ. ამის მთავარი მიზეზი არის ზამთარში რა თქმა უნდა არათანაბარი ტემპერატურა, მცენარეების ეს დიდი ნაწილი არის ტროპიკული და ტროპიკული მცენარეებისთვის არახელსაყრელი პირობები, არახელსაყრელი ტემპერატურა. ტემპერატურა და მეორე დიდი პრობლემა არის მორწყვასთან დაკავშირებული საკითხი, რომლის არა სწორად და არა დარეგულირება იძლევა დიდ პრობლემას და ხშირ შემთხვევაში გვიფუჭდება მცენარეები ზამთარში. ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ ზამთრის პირობებში მცენარეების მორწყვის რეჟიმი იყოს შესაფერისი და შესაბამისი და არა გადაჭარბებული. აი თუ დავაკვირდებით, ახლა ამ მცენარის მიწა თითქმის მშრალია. თითქმის მშრალია. ასპარაგუსია ამ შემთხვევაში. ასპარაგუს უყვარს წყალი ზაფხულში. საერთოდ კი ზოგადად სიმშრალის მოყვარული მცენარეა, მაგრამ ზაფხულში ცხელ დღეებში მას თითქმის წელიწადში კი არა დღის მანძილზე ორჯერ ავრწყავთ. მაგრამ წლის ზამთრის ამ პერიოდში ურჩევნია რომ მთელი 2-3 კვირა საერთოდ მოურწყავი იყოს, არის ასეთი შემთხვევებიც. ზოგიერთ მცენარეს, აი მაგალითად სენეციოს ან რომელიმე წვრილ პილიას, რომელიც ძალიან მოყვარულია წყლისა, ზამთარში პირდაპირ რეკომენდაციას ვიძლევით, რომ მთელი 2 კვირის ინტერვალით გავაშროთ და მოურწყავთ. გვიმრები, რომლებიც ზაფხულში უპრობლემოდ იზრდებიან და ჩრდილში კარგად გრძნობენ თავს, არასწორი მორწყვისაგან ზოგჯერ დაკარგავენ ხოლმე ფოთლებს და აი ყვითელი ფოთლები გაუჩნდება და ასე ჩამოცვივა ხოლმე. არც ეგარ არის პრობლემა. თავარი მიზანი არის, რომ მცენარეები მაქსიმალურად დანაკარგის გარეშე მივიყვანოთ გაზაფხულამდე. თუ ტოტებს დაკარგავენ, თუ ფოთლები შეუხმებ, ეს დიდი პრობლემა არ არის. თავარია რომ ცოცხლად გადარჩეს, დაუზიანებლად და რამდენიმე ორგანოს გაფუჭება დიდ პრობლემას არ ქმნის. ასე რომ მე დროებით დაგემშვიდობებით, შემდეგი ჩართვებით ჩვენ დღეს საინტერესო რჩევები გველოდება. დროებით.